ჯონ მაკარტური. ბრძოლა დასაწყისისთვის. ეპილოგი. დაწყევლიდან კურთხევა. დაბადების მესამე თავის მერვე 21-ე მუხლები. ადვილი იქნებოდა განგვეხილა ადამის ცოდვად დაცემა, როგორც შექმნის ისტორიის ნაღვლიანი დასასრული. ღმერთის მშვენიერი ქმნილების სრულყოფილება დაირღვა. კაცობრიობა, რომელიც ღმერთის ხატად შეიქმნა, დაეცა. ამიერიდან ცხოვრება იყო გაფუჭებული დაცემით და სიკვდილით. დაბადების მესამე თავის ბოლოს ადამი და ევა გაძევებულ იქნა სამოთხიდან და გაგზავნილნი მტრულ ქვეყანაში, რომელიც იყო ცოდვის წყევლის ქვეშ. მაგრამ დაბადების მესამე თავი, ეს არ არის მხოლოდ შექმნის ისტორიის სამწუხარო დასასრული. ეს არის აგრეთვე გამოსყიდვის ზამბის დიდებული დასაწყისი, რომელიც შეადგენს წმინდა წერილის დანარჩენ ნაწილს. დაბადების მესამე თავი შეიცავს გამომსყიდველის პირველ დაპირებას, ხოლო ბიბლიის ყველა დანარჩენი ნაწილი ეძღვნება ამბავს იმის შესახებ, თუ გამომსყიდველი ღმერთი ბოლოს და ბოლოს როგორ იხსნის დაცემულ კაცობრიობას და მთელ ქმნილებას ცოდვისგან, რომელიც მათ თავს დაატეხა ადამმა. ამიტომ ამბის ნამდვილი დასასრული შექმნაზე შეიძლება ჩაითვალოს გამოსყიდვის ქრონიკად და ვერც ერთი ადამიანი ვერ შეძლებდა მოეფიქრებინა ამდენად დიდებული და სიცოცხლის დამადასტურებელი ფინალი. არსებითად, ღმერთის ახალი ქმნილების ისტორია უფრო დიდებულია, ვიდრე მისი თავდაპირველი ქმნილების ყველა ღირსება ერთად აღებული. ეს არის ღვთიური მადლის ისტორიის ტრიუმფი, მისი უსასყიდლო და დაუმსახურებელი წყალობა და სიკეთე ცოდვილთა მიმართ, რომლებიც იმსახურებენ მხოლოდ სასჯელს. ღმერთი არ არის ვალდებული გამოისყიდოს ადამი ან რომელიმე მისი შთამომავალი. მიაქციეთ ყურადღება, რომ როდესაც სატანამ ანგელოზების აჯანყება გამოიწვია, ყველა, ვინც ცოდვა ჩაიდინა, გაძევებული იქნენ სათასასუფევლიდან და მიესაჯათ მარადიული სასჯელი. მათ არ მიეცათ გამოსყიდვის არანაირი შესაძლებლობა. მათ არასოდეს მოუწოდებდნენ მონანიებისკენ. მათთან არ ყოფილა წარგზავნილი გამომსყიდველი. მათ დაუყოვნებლივ და სამუდამოდ მიესაჯათ ჯოჯოხეთი. ღმერთს იგივე შეეძლო მოემოქმედებინა კაცობრიობისთვისაც და არავის შეეპარებოდა ეჭვი მის სამართლიანობაში. მან არავინ არ უნდა შეიწყალოს. და მართლაც, სამართლიანობა მოითხოვს დასჯას და არა ცოდვილების გამოსყიდვას. მაგრამ წმინდა წერილი გვასწავლის, რომ ღმერთი არის მიმტევებელი, მადლიანი, შემბრალებელი, სულგრძელი და დიდად მოწყალე. ნეემიას მეცხრე თავის 17-ე მუხლი. თავისი გულმოწყალებით მან ჯერ კიდევ სამყაროს შექმნამდე ჩაიფიქრა გამოესყიდა ადამიანთა უამრავი რაოდენობა მათი საკუთარი ცოდვისაგან. ეს გეგმა მოქმედებას იწყებს დაბადების მესამე თავში, როდესაც ცოდვად დაცემის შემდეგ ღმერთი პირველად შეხვდა ადამს. ცოდვად დაცემის შემდეგ ადამმა და ევამ შეიგრძნეს, რომ რაღაც ისი არ ხდებოდა. ისინი გრძნობდნენ დანაშაულს და სირცხვილს. სწორედ ამიტომ ასე სასოწარკვეთილი ცდილობდნენ თავისი შიშიშვლის დაფარვას, როცა შეიკერეს სამოსი ლეღვის ფოთლებით. წმინდა წერილი ასევე ამატებს: და მოესმათ უფალი ღმერთის ხმა, რომელიც საღამოხანს მიმოდიოდა ბაღში და დაემალნენ უფალ ღმერთს ადამი და მისი ცოლი ბაღის ხეებს შორის. დაბადების მესამე თავის მერვე მუხლი. ახლა მათ ეშინოდათ იმის, რითიც ადრე ყველაზე მეტად ტკბებოდნენ. ცოდვილები ყოველთვის გავრბიან მას, რადგან ვერ უძლებენ მის სიწმინდეს. ისინი იმალებოდნენ, ხოლო ღმერთი ეძებდა მათ მოწყალე განზრახვით. მოუხმო უფალმა ღმერთმა ადამს და უთხრა მას: სად ახარ? ეს არ ნიშნავს, თითქოს ღმერთმა არ იცოდა სად იყვნენ ისინი. მისთვის ყველაფერია ცნობილი. ეჭვგარეშეა, მისთვის ცნობილია რა ხდება ადამიანის გულში. მან იცის საიდუმლო გულისა. ფსალმუნი 53:21 მუხლი. არც ერთი ქმნილება არ არის დაფარული მისი ხედვისგან, არამედ ყოველივე გაშიშვლებული
და ღიაა მის თვალთა წინაშე, ვისაც ვაბარებთ ანგარიშს, ებრაელთა მეოთხე თავის მეცამეტე მუხლი. ამიტომ ღმერთის კითხვა არ იყო საჭირო ინფორმაციისთვის, ღმერთიც დიდა ადამის სინდის მისი გულისთვის, რათა მას ეღიარებინა თავისით. ადამმა თქვა, შენი ხმა მომესმა ბაღში და შემეშინდა, რადგან შიშველი ვარ, ამიტომ დავიმალე. მნიშვნელოვანია, რომ ადამის მტკიცებით შიშის მიზეზი მდგომარეობს თავად მასში და არა ღმერთში. მიაქციეთ ყურადღება, რომ ღმერთი მივიდა ბაღში, როგორც ყოველთვის მიდიოდა, არა მრისხანებაში, არამედ კარგანწყობაზე, დადიოდა საღამო ხანს სიგრილეში და სურდა თავისი კეთილი განწყობა გაეზიარებინა თავისი ქმნილებებისთვის და დამტკბარიყო მათთან ურთიერთობით. მაგრამ ახლა ურთიერთობის შესაძლებლობა დარღვეული იყო ცოდვის გამო და ღმერთის კითხვა ადამის მიმართ იყო მოწოდებული იმისკენ, რომ ადამს ეღიარებინა თავისი დანაშაული. და თქვა, ვინ გითხრა, რომ შიშველი ხარ? იმ ხის ნაყოფი ხომ არ შეჭამე, მე რომ აგიკრძალე. დაბადების მესამე თავის მეთერთმეტე მუხლი. ადამი ცდილობს თავისი დანაშაულის სხვაზე გადაბრალებას. უთხრა ადამმა, შენ რომ დედაკაცი მომეცი, იმან მომცა იმ ხის ნაყოფი და მეც შევჭამე. დაბადების მესამე თავის მეთორმეტე მუხლი. მიაქციეთ ყურადღება შეფარულ გადაბრალებას ღმერთზე. ადამი ამტკიცებს, რომ ნაწილობრივ ღმერთია დამნაშავე, რამდენადაც საბოლოო ჯამში სწორედ მან შექმნა ევა. ეს ხომ ევა უბიძგებდა ადამს ცოდვისკენ, მხოლოდ დანაშაულის ამ ყალბი იერარქიის დადგენის შემდეგ ადამი გამოტყდა: მე ვჭამე. ეს იყო საკუთარი ცოდვის პასუხისმგებლობისგან გაქცევის საზიზღარი მცდელობა, მაგრამ ცოდვილთათვის დამახასიათებელია საკუთარი დანაშაულის უარყოფა. ადამმა შეგნებულად შესწოდა. ევასგან განსხვავებით, ის არ იყო მოტყუებული. მას უნდა ეღიარებინა თავისი დანაშაული და მოენანიებინა თავისი საქციელი. მაგრამ ამის მაგივრად შეეცადა, რადაც არ უნდა დაშდომოდა, მიეჩქმალა თავისი დანაშაული. უთხრა უფალმა ღმერთმა დედაკაცს: ეს რა ჩაიდინე? თქვა დედაკაცმა: გველმა მაცდუნა და მეც შევჭამე. დაბადების მესამე თავის მეცამეტე მუხლი. მკაცრად რომ ვთქვათ, ევას აღიარება მართალი იყო, მაგრამ ეს არანთავის უფლებს მას დანაშაულისგან. გველმა ის მართლაც მოატყუა, მაგრამ ის შეგნებულად, ეგოისტური მიზნებით არ დაემორჩილა ღმერთის ბრძანებას. ღმერთი ადამისა და ევას ცოდვას პასუხობს სამგზის წყევლით. ჯერის მიმართავს გველს, შემდეგ ქალს და ბოლოს კაცს. ის აღწერს თითოეული მათგანისთვის ცოდვის შედეგებს. და უთხრა უფალმა ღმერთმა გველს: რადგან ეს ჩაიდინე, დაწყევლილი ხარ შენ მხეცთა და მინდვრის ყველა ცხოველთა შორის. მუცელზე იხოხებ და მტვერს შეჭამ მთელი შენი სიცოცხლე. და ჩამოვაგდებ მტრობას შენსა და დედაკაც შორის და შენს თესლსა და მის თესლს შორის. ის თავს გიჭეჭყავდეს და შენ მას ქუსლს უგესლავდე. და უთხრა დედაკაცს: გავამრავლებ შენს ტანჯვას ფეხმძიმობის ჟამს და ტკივილ შიშობ შვილებს. შენი ქმრისაკენ იქნება შენი სწრაფვა და ის კი იბატონებს შენზე. და ადამს უთხრა: რადგან ისმინე შენი ცოლის ხმა და ჭამე ნაყოფი ხისა, რომელზეც გითხარი რომ არ გეჭამა, წყეული მციყოს მიწა შენს გამო, ტანჯვით ჭამდე მის ნაყოფს მთელი შენი სიცოცხლე. და ეკალსა და ძეცს აღმოგიცენებ შენ და ჭამდე მინდვრის ბალახს. შენი პირი სოფლით ჭამდე პურს, ვიდრე დაუბრუნდები მიწას, რომლიდანაც ხარ აღებული, რადგან მტვერი ხარ და მტვერს დაუბრუნდები. ამ წყევლას თან ახლავს მრავალი არსებითი მახასიათებელი. გველს მიესაჯა მიწაზე მუცლით ხოხვა. აშკარაა, რომ მანამდე მას ჰქონდა ფეხები ისევე, როგორც სხვა დანარჩენ რეპტილიებს. ახლა ისინი იქცნენ მცოცავებად, რაც ყოველივე საშინელის და საზიზღარის სიმბოლოა, რომელსაც ადამიანები გაურბია. წყეული მციყავ ყველა პირუტყვს შორის, მთელი შენი სიცოცხლე მუცლით იხოხებ და მტვერს შეჭამ. მიაქციეთ ყურადღება. პირუტყვი
და მინდვრის სხვა ცხოველებიც დაიწყელა. ფაქტიურად, ყველა ქმნილება დაზარალდა ადამის ცოდვის გამო. დაემორჩილა ამაოებას. ამიერიდან მიწაზე იზრდებოდა ეკალბარდები და სარეველები. ტკივილმა, დაღლამ და მძიმე შრომამ რთული გახადა ცხოვრება. და ეს კიდევ არ არის სრული სია ცოდვის უარყოფითი ნაყოფებისა. უსიამოვნებების გარდა, რომლებიც პირდაპირ არის მოხსენიებული დაბადების მესამე თავში, ამავე დროს ადამიანებს თავს დააწყდათ ბევრი სხვა მწუხარება. მაგალითად, მავნე მიკრობები და ვირუსები, ავადმყოფობები, კატასტროფები და ყოველგვარი დარღვევები გამომდინარეობს ღმერთის წყევლიდან. უბედურება, დარდი, ჩხუბები და სხვა სირთულეები გახდა ადამიანური ცხოვრების მუდმივი თანამგზავრი. ახლა მწერებს და სხვა ქმნილებებს გააჩნიათ არამხოლოდ სასარგებლო თვისებები, არამედ მათ მოაქვთ ასევე ზიანიც. თავად ბუნება გახდა დამღუპელი. ადგილი აქვს წყალდიდობებს, მიწისძვრებს, გვალვას, შიმშილს და სხვა სახის უამრავ უბედურებას. ამიტომ მთელი ქმნილება ერთად კვნესის და იტანჯება აქამდე, იმის მოლოდინში, როცა ღმერთი მთლიანად ხორცს შეასხამს თავის გამოსყიდვის ჩანაფიქრს. ქალი ამიერიდან დაიტანჯებოდა მშობიარობის ტკივილებით. ეს ტკივილი უნდა გამხდარიყო მუდმივ შეხსენებად იმისა, რომ ქალის საშუალებით ცოდვამ შემოაღწია კაცობრიობის ცხოვრებაში და გადასცა ის მემკვიდრეობით თავის შვილებს. ღმერთმა ასევე უთხრა მას, რომ ამიერიდან ის დაექვემდებარებოდა ქმარს. შემდეგ ღმერთმა უთხრა ადამს, რომ ის გასამართლებულია და მას მიესაჯა მძიმე შრომა. ის თავისი ოფლის ფასად დაამუშავებს დაწყევლილ მიწას მანამდე, სანამ არ მოკვდება. მაშ ასე. ადამმა და ევამ ხელიდან გაუშვა წყალობა. იყვნენ შერცხვენილნი, მათი ცხოვრება გართულდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ისინი განწირულნი იყვნენ სასიკვდილოდ, როგორც ღმერთმა გააფრთხილა. და აქაც კი, ჩვენ ვხედავთ ღმერთის წყალობის ნათელ დადასტურებას ადამისა და ევას მიმართ. თავად წყევლის სიტყვებში იყო ამ წყვილისთვის იმედის ნაპერწკალი. მოდით განვიხილოთ კურთხევა, რომელიც გამომდინარეობს წყევლიდან. კაცობრიობის გადარჩენის გარანტია. პირველ ყოვლისა, ღმერთის სიტყვები, რომლებითაც ევას მიმართა, ნიშნავს, რომ კაცობრიობა გადარჩება. ევა აჩუქებდა ადამს შთამომავლობას, თუმცა მას მოელოდა მშობიარობის ტანჯვა, თავად ის ფაქტი, რომ მოხსენიებულია ბავშვების დაბადება, ნიშნავს, რომ ღმერთი არაპირებდა ადამის და ევას და მომავალში მათთან ერთად მთელი კაცობრიობის მოდგმის განადგურებას. ეს მშვენიერი გარანტიაა. როგორც გახსოვთ, ღმერთის თავდაპირველი გაფრთხილება შესაძლოა მოგჩვენებოდა, რომ ადამი და ევა მოკვდებოდა, როგორც კი იგემებდნენ აკრძალულ ნაყოფს. დაბადების მეორე თავის მე-17 მუხლში ნათქვამია. კეთილისა და ბოროტების შემეცნების ხისგან არ შეჭამო, რადგან რა დღესაც შეჭამ ამ ხის ნაყოფს, სიკვდილით მოკვდები. როგორც ყოველთვის, ღმერთის სიტყვა, ადამის მიმართ ნათქვამი, მთლიანად შესრულდა. სულიერად ჩვენი წინაპრები დაიხოცნენ ზუსტად იმ დღეს, როცა აკრძალული ნაყოფი იდემეს. მაგრამ ღმერთის წყალობით მათი მატერიალური სხეულის სიცოცხლე გაგრძელდა. ღმერთ შეეძლო დამსახურებულად მაშინვე გაენადგურებინა ეს წყვილი, როდესაც მათ შესწოდეს. მაგრამ მან არ გაწირა ადამიანის მოდგმა გასანადგურებლად. რაღაც გაგებით, თავად ადამიანური ცხოვრება იქცა განადგურების პროცესად. მაგრამ ადამი და ევა ადგილზევე არ იქნა მოკლული. ფაქტიურად, ადამმა იცოცხლა 930 წელი, დაბადების მეხუთე თავის მეხუთე მუხლი. ამგვარად, წინაპრებს და მათ მოდგმას მიეცა მონანიების და გადარჩენის შესაძლებლობა. ასე რომ, მაშინაც კი, როდესაც ადამი და ევა ისმენდა წყევლის საშინელ სიტყვებს, მათ უნდა განეცადათ უდიდესი შვება და მადლიერება. თუმცა, ახლა ადამიანებს ელოდათ მძიმე შრომა, მწუხარება და უბედურება. მათ მიეცათ დაპირება, რომ მათი გვარი არ ამოწყდებოდა.
არსებითად დაწყევლის შემდეგ მაშინვე წმინდა წერილი გვატყობინებს და უწოდა ადამმა თავის ცოლს სახელად ევა, რადგან ის გახდა ყოველი ცოცხალის დედა, დაბადების მესამე თავის მეოცე მუხლი. აშკარაა, რომ ადამმა ღმერთის სიტყვებში დაინახა კაცობრიობის მომავლის იმედი. წყევლაშიც კი მან აშკარად აღმოაჩინა იმედის ნაპერწკალი. სატანის განადგურების გარანტია. იმედის მეორე მიზეზი მდგომარეობს ღმერთის სიტყვებში, რომლითაც მიმართა გველს. წყევლა, რომელიც წარმოთქვა ღმერთმა ამ რეპტილიის წინააღმდეგ, მოიცავდა წინასწარმეტყველებას იმის შესახებ, რომ ქალის თესლი გაჭეჭყავდა გველის თავს. სიტყვა თესლი ალბათ არ მიანიშნებს მთლიანობაში მის შთამომავლობას, რამდენადაც გამოთქმა ის თავს გიჭეჭყავდეს აშკარად ეკუთვნის ერთ ადამიანს. წმინდა წერილის დანარჩენი ნაწილიდან და ასევე თავად დანაპირების შესრულებიდან ჩვენ ვიცით, რომ აქ იგულისხმება არავინ სხვა ქრისტეს გარდა, ხორცშესხმული ძე ღვთისა. ის იყო დაპირებული ქალის თესლი, და თუმცა გველი დაგესლავს მას ქუსლში, გამოიწვევს რა ტანჯვას და ტკივილს, ის გაუჭეჭყავს მას თავს, ესე იგი სასიკვდილო დარტყმას მიაყენებს. ჭეშმარიტი წინასწარმეტყველება ეხება არა კონკრეტულად გველს, არამედ მის სხეულში მყოფ სულიერ არსებას. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ეს იყო სატანის საბოლოოდ განადგურების გარანტია. საუბარი ეხება ღმერთის საბოლოო ტრიუმფს მთელი სამყაროს ბოროტებაზე. ადამისთვის და ევასთვის ეს იყო იმედის კიდევ ერთი საფუძველი. ის, ვინც გაანადგურა სამოთხე, თავად განადგურდება. წინასწარმეტყველების გამოძახილი გაისმის პავლეს სიტყვებში, რომელიც ამხნევებს რომის ეკლესიას: ხოლო მშვიდობის ღმერთი მალე თქვენს ფერხთით შემუსრავს სატანას, რომაელთა 16 თავის მეოცე მუხლი. სატანის დაღუპვა ყველა მორწმუნეს უნერგავს იმედს. მისი დაცემა ნიშნავს არამხოლოდ ღმერთის საბოლოო ტრიუმფს ეშმაკის ყველა ცოდვილ საქმეზე, არამედ კერძოდ ადამის ცოდვად დაცემის სრულ გაუქმებას. სხვაგვარად რომ ვთქვათ, წინასწარმეტყველება სატანის განადგურებაზე გულისხმობდა ცოდვის დაწყევლისგან გადარჩენას. ებრაელთა მეორე თავის 14 მუხლში განმარტებულია ჭეშმარიტი მიზეზი, რის გამოც ქრისტე გახდა ადამიანი. რა კი ბავშვები სისხლისა და ხორცის მოზიარენი არიან, თავადაც ეზიარა მათ, რათა სიკვდილით გააქარწყლოს ის, ვისაც სიკვდილის ხელმწიფება აქვს, ესე იგი სატანა. პირველი იოანეს 3 თავის 2 მუხლში ნათქვამია: ამისათვის გამოჩნდა ძე ღვთისა, რათა დაერღვია ეშმაკის საქმე. გამოსყიდვის ისტორიის ბოლოს თავად სატანა ჩაგდებულ იქნა ცეცხლისა და გოგირდის ტბაში, სადაც მხეცი და ცრუ წინასწარმეტყველნი იმყოფებიან და დაიტანჯებიან დღე და ღამე უკუნითი უკუნისამდე. გამოცხადება 20 თავის 100 მუხლი. ყოველივე ეს ირიბიგზით არის დაწყევლაში, რამაც ადამს და ევას მისცა იმედისთვის კიდევ ერთი კარგი მიზეზი. პირველი დაპირება გამომსყიდველზე. მაგრამ ამ დაწყევლის უდიდესი ლოცვა კურთხევა იყო დაპირება იესო ქრისტეზე, გამომსყიდველზე, ქალის თესლზე, იმაზე, ვინც გაუჭეჭყავდა გველს თავს. შეხედეთ, რა არის აქ განცხადებული მასზე. პირველი: ის გახდება ქალის თესლი. ეს მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ჩვეულებრივად ადამიანების წარმოშობა ხდება მამებისგან. როგორც ჩანს, ეს არის მინიშნება ქალწულისგან ქრისტეს დაბადებაზე. ის იყო ქალის მემკვიდრე განსაკუთრებული მნიშვნელობით, რამე თუ ღმერთი იყო მისი მამა. ლუკა მახარებლის პირველი თავის 34-35 მუხლები. მეორე: ის იქნება გველის მტერი. ჩამოვაგდებ მტრობას შენსა და დედაკაცს შორის. დაბადების 3 თავის 15 მუხლი. ეს ნიშნავს, რომ სატანასა და ქრისტეს შორის იქნება მუდმივი განხეთქილება და სამსჯავრო. სატანა, ადამიანთა სულების დამღუპველი, იბრძვის ქვეყნიერების მხსნელის, ქრისტეს წინააღმდეგ.
ბოროტების განსახიერება ვერ იტანს წმიდას, ამიტომ სატანა და მისი თესლი, ისინი, ვინც ეკუთვნის მის სამეფოს, დემონები და ადამიანები, გამოდიან ქალის თესლის წინააღმდეგ. მესამე, ქალის თესლი დაიტანჯება. სატანა დაგესლავს მის ქუსლს. ეს მიანიშნებს ქრისტეს წამებას ჯვარზე. ის კი ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭრილი, ჩვენი ურჯულოებისთვის იყო შემოსვლილი, ჩვენი სასჯელი იყო მასზე და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. ესაიას 53 თავის მეხუთე მუხლი. მეოთხე. მხსნელი გაიმარჯვებს ბოროტებაზე. ის ბოლოს მოუღებს მტრობას, გაუჭეჭყავს რა გველს თავს. სატანა, მაცდური გველი, აკეთებდა ყველაფერს რაც შეეძლო, რათა გაენადგურებინა ქრისტე, მაგრამ მოახერხა მხოლოდ წყლულების მიყენება მისთვის, რომლებიც განიკურნა. ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, დიდებით და გამოისყიდა ადამის ცოდვილი შთამომავლობა, რითიც გაანადგურა ეშმაკის საქმიანობის ნაყოფები. ამგვარად, მან საბოლოოდ დაამარცხა სატანა, გაუჭეჭყა გველს თავი, როგორც იყო დაპირებული. გახსოვდეთ, იმედისეს პირველი ნაპერწკალი გამოჩნდა წყევლაში, რომელიც ღმერთმა წარმოსთქვა ადამის ცოდვად დაცემის შემდეგ მაშინვე. და წმინდა წერილის დანარჩენი ნაწილი მხოლოდ ავსებს ხარვეზებს გამოსყიდვის დრამაში. როგორ გამოისყიდა იესომ ცოდვილთა ცოდვები? პირველ ყოვლისა, ის იღებს თავის თავზე ცოდვას. მან თავის თავზე აიღო ცოდვის დანაშაული და დაისაჯა მის გამო. სწორედ ამიტომ მიეცა უფლება სატანას, რომ დაეგესლა იგი. პეტრე წერდა: რომელმაც ჩვენი ცოდვები თვითონვე აზიდა ძელზე თავისი ხორცით, რათა სიმართლისათვის ვიცოცხლოთ ცოდვისათვის მკვდრებმა. მისი ჭრილობით თქვენ განიკურნეთ. პირველი პეტრეს მეორე თავის 24 მუხლი. წინასწარმეტყველი ესაია, როდესაც წინასწარმეტყველებდა ქრისტეს ჯვარცმას, თქვა: მაგრამ მან იტვირთა ჩვენის ნეულებანი და ჩვენი ტკივილებით გაიტანჯა. ჩვენ კი ვფიქრობდით, რომ ნაგვემი იყო ღმერთის მიერ ნაცემი და წამებული. მაგრამ ის დაჭრილი იყო ჩვენს დანაშაულთა გამო, დალეწილი ჩვენი ურჯულოების გამო. ჩვენი სასჯელი მასზე იყო და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. ხოლო ებრაელთა გზავნილში ნათქვამია: ქრისტემ შესწირა თავი, რათა აღეხოცა მრავალთა ცოდვა. ებრაელთა 9 თავის 22 მუხლი. პავლე მოციქული წარმოსთქვამს შემზარავ სიტყვებს: ვინც ცოდვა არ იცოდა, ის გახდა ცოდვად ჩვენს გამო. მეორე კორინთელთა 5 თავის 21 მუხლი. ღმერთმა აიყვანა თავისი უდანაშაულო, უცოდველი ძე, და აკისრა მას ჩვენი ცოდვის დანაშაული, ხოლო შემდეგ დასაჯა იგი. ესაია წერდა: უფალმა ისურვა მისი შემოსვლა. ასე რომ, არა მარტო გველმა დაგესლა ქალის თესლი, არამედ თავად ღმერთმა მიაყენა ქრისტეს საშინელი დარტყმა, გადმოანთხიარა მთელი თავისი რისხვა ცოდვას თავის უდანაშაულო ძეზე, რომელმაც თავის თავზე აიღო მთელი ქვეყნიერების ცოდვა, რომელთანაც მას არანაირი შეხება არ ჰქონდა. ასეთია ევანგელია, ასეთია სახარება, და ღმერთმა ამ ამბის მიტანა ცოდვილ კაცობრიობასთან დაიწყო ჯერ კიდევ თავისი პირველი წყევლის დასრულებამდე. მაგრამ ყველაფერი ამით არ მთავრდება. რამდენადაც ქრისტემ გამოისყიდა ყველა ურწმუნოს ცოდვა, მათ მიეტევათ მათი ცოდვები. და უფრო მეტიც, თავად ქრისტეს სიმართლე და მთელი მისი უცოდველი და უმწიკლო ცხოვრების დამსახურება, რომ ჩაეთვალათ მათ სიმართლედ. ყოველივე ამას ისინი იღებენ რწმენით. ეს არის მეორე კორინთელთა წერილის 5 თავის 21 მუხლის მეორე მნიშვნელობა. ვინც ცოდვა არ იცოდა, ის გახდა ცოდვად ჩვენს გამო, რათა ჩვენ გავხდეთ ღმერთის სიმართლე მასში. ამგვარად, მან მთლიანად გაანადგურა ადამის ცოდვის შედეგი. ვინაიდან როგორც ერთი კაცის ურჩობით ბევრი გახდა ცოდვილი, ასევე ერთის მორჩილებით ბევრი გახდება მართალი. რომაელთა 6 თავის 19 მუხლი.
სხვაგვარად რომ ვთქვათ, ჩვენ ქრისტეს სიმართლით ვართ შემოსილნი. დაბადების მესამე თავში გამოსახულია მშვენიერი სცენა. ღმერთმა წარმოთქვა რა წყევლა, გულმოწყალედ ჩუქნის ადამსა და ევას ტყავის სამოსელს. უფრო გამოსადეგს, ვიდრე ლეღვის ფოთლები იყო. დაბადების მესამე თავის 21 მუხლში ნათქვამია. გაუმზადა უფალმა ღმერთმა ადამსა და მის ცოლს ტყავის სამოსელი და შემოსა. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ღმერთმა მოკლა ცხოველები, ეს იყო პირველი სისხლიანი მსხვერპლი, გამოსყიდვის სისხლის ფასის სიმბოლო და დაფარა მათი სირცხვილი მოკლული მხეცის ტყავით. ამის მსგავსად ქრისტემ, ვისი გამომსყიდველი სისხლიც დაიყვარა ჯვარზე ჩვენი გულისთვის, შემოსა საკუთარი სიმართლით ისინი, ვისაც სწამს მისი, როგორც გადამრჩენელის. ამავდროულად ქრისტეს წმიდა და სრულყოფილი სიმართლე რწმენით მიიღება. ეს ნიშნავს იმას, რომ მისი მოპავება შეუძლებელია ადამიანური მოქმედებებით. გამკეთებელს საზღაური ჩაეთვლება არა მადლის, არამედ მოვალეობის მიხედვით. ოღონდ არა გამკეთებელს, არამედ რომელსაც სწამს იგი, ვინც ამართლებს უკეთურს, თავისი რწმენა ჩაეთვლება სიმართლედ. რომაელთა მეოთხე თავის მეხუთე მეექვსე მუხლები. მცდელობას იმისა, რომ საკუთარი ძალებით მოვიპოვოთ სიმართლე, იგივეა, რომ შევიკეროთ სამოსი ლეღვის ფოთლებისგან. ჩვენი საკუთარი სიმართლის ყვირილი არაეფექტური თავშესაფარია ცოდვისთვის. ასეთი თავდაჯერებულობა უფრო წააგავს ბინძურ ძონძებს, ვიდრე სუფთა სამოსელს. ესაიას 64 თავის მეექვსე მუხლი. ისინი, ვინც ურწმუნოებაში რჩება, მსგავსად იმისა, ვინც ჯიუტად ცდილობს ღმერთის განწყობა დაიმსახუროს თავისი საქმეებით, ვერ განთავისუფლდებიან ადამის ცოდვად დაცემის შედეგებისგან. სხვაში არავისთვის არ არსებობს ხსნა. არც არის ცისქვეშ ხალხისთვის მიცემული სხვა სახელი, რომლითაც გადავრჩებით. საქმეების მეოთხე თავის მეთორმეტე მუხლი. უთხრა იესო, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მივა, თუ არა ჩემით. იოანეს 14 თავის მეექვსე მუხლი. ძვირფასო მკითხველო, მე არ შემიძლია დავასრულო ეს წიგნი, ვიდრე არ მოგიწოდებთ, გამოსცადოთ თქვენი გული და გაიგოთ, არის თუ არა მასში რწმენა, დაჯილდოებული ქრისტეს სიმართლით. თუ თქვენ არ გწამთ, რომ მხოლოდ ქრისტეს შეუძლია თქვენი გადარჩენა, მე მოგიწოდებთ თქვენ, განუდგეთ ურწმუნოებას და მორჩილად მიიღოთ ხსნა, რომელიც თავისუფლად იშლება მასში. შექმნა და ცოდვად დაცემა, ეს მხოლოდ შესავალია გამოსყიდვის ისტორიისა. გამოსყიდვა, ეს არის თავად ბიბლიის არსი. მაშინაც კი, თუ ამ წიგნის კითხვა დაიწყეთ ბიბლიური კრეაციონიზმის საკითხის ინტერესის გამო, მე მჯერა, რომ ღმერთმა შემთხვევით არ მიგიყვანათ მასთან. ეს საშუალებას გაძლევთ, დაამყაროთ მშვიდობა საკუთარ თავთან. და მე, როგორც ქრისტეს მაცნე, გევედრებით, უპასუხოთ მას მთელი სულით, რწმენით და მონანიებით. უბრალოდ მოუხმეთ მას, სადაც არ უნდა იყვეთ, სთხოვეთ, რომ მოგიტევოთ თქვენი ცოდვები, მოგცეთ სუფთა გული და შემოსოს იგი საკუთარი სიმართლით. თქვენთვის საჭიროც კი არ არის ამის ხმამაღლა თქმა, რადგან მან იცის თქვენი გული. წმინდა წერილი გვპირდება, რომ ყოველი, ვინც მოუხმობს ღმერთის სახელს, გადარჩება. თუ თქვენ მოუხმობთ მას რწმენით, მონანიებული და თავმდაბალი გულით და ნებით, ის გვპირდება, რომ მოგვისმენს და მოიმოქმედებს სასწაულს. ის, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილებაა. ძველმა განვლო და ახლა ყოველივე ახალია. მე ვლოცულობ იმაზე, რათა თქვენ შეიცნოთ ახალი ქმნილების რეალობა.